მივესალმები ამ რეზოლუციას რეზოლუციას და თანახმავა რომ ყველა დამნაშავე დაისაჯოს რომ ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში აღსდგეს სამართლიანობა და ყველა ადამიანი ცხოვრობდეს მშვიდად და არ იყოს აი ამდენი ხალხი გაუბედურებული რომლებიც დღემდე ვერ აღწევენ სამართლიანობას. ყველა უნდა დაისაჯოს. ყველა უნდა დაისაჯოს. სამართალი უნდა იყოს ქვეყანაში, ისე არ შეიძლება. ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. დამნაშავე ვინც არ უნდა იყოს, უნდა იყოს დასჯილი და ჩვენ რაც გავიარეთ ის 9 წელი, ეს რა თქმა უნდა არ უნდა განმეორდეს. დასასჯელი უნდა დაისაჯოს. პარლამენტში კი არ უნდა იყოს, უნდა დაისაჯოს. სააკაშვილი და ბოგერია კი არა, მთელი ნაციონალური უნდა გასამართლეს ბოლომდე. ნაციონალური რეჟიმი უნდა გასამართლეს. დამნაშავე დაისაჯოს. უნდა გასამართლოს, აბა. სამართალმა უნდა იზეიმოს. ვითხო სამართლობა საქართველოსში. რო ჩემმა შვილებმა სამართლიანად ამ ქვეყანაში იცხოვროს. ხელი მოაწერეთ რეზოლუციის ტექსტს და გვიკავშირდით ტელეფონის შემდეგ ნომრებზე: 599 31 86 53 555 25 67.